სანამ უშუალოდ დღევანდელი ბრიფინგის თემაზე გადავალ, მინდა ორი წუთი გამოეხმაო, რომ შაბათს გამო ბათუმში განვითარებულ მოვლენებს. ისაც მოხდა ბათუმში შაბათს ღამე იყო შემაშფოთებელი ფაქტი. ყველას უნდა ესმოდეს, რომ მსგავსი ფაქტები, როდესაც ხდება ქვეყანაში, ეს არის პირდაპირ კავშირში, როგორც ქვეყნის უსაფრთხოებასთან, ისე ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებასთან. და გასაგებია, რომ თვით ადრე საკურორტო სეზონამდე, როდესაც აჭარაში ხდება მსგავსი რაღაცა, ეს პირდაპირ უტყავს აჭარის ეკონომიკას და ტურისტულ პოტენციალს და ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ რამდენიმე სასტუმროში ტურისტებმა უკვე გააუქმეს ჯავშნი. ეს არის ერთი, მეორე, ეს სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების მხრიდან ერთმანეთზე გადაბრალება და სპეკულაცია ამ თემით არის გახდა უკვე ძალიან გულისამრევი. საბოლოო ჯამში ცხადია, რომ ყველაფერ ამაზე პასუხისმგებლობა ეკისრება თავიდან ბოლომდე ხელისუფლებას, ხელისუფლების პასუხისმგებლობა ის ქვეყანაში მსგავსი რაღაცები არ ხდებოდეს ერთის მხრიდან, მეორეს მხრიდან დღეს უკვე ხელისუფლების პასუხისმგებლობა ის, რომ ყველა ეს ადამიანი, ვინც მონაწილეობას იღება ამ ვანდალიზმში, ორგანიზატორები იქნება და კონკრეტული ადამიანები, რომელმაც დააზიანეს სახელმწიფო კერძო საკუთრება, ეს ადამიანები მიეცენ პასუხისმგებაში. დღევანდელ თემასაც შეეხება ბრიფინგის მოგესალმებით, გიჟს ჰქონდა შეტანილი ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში მოთხოვნა რეფერენდუმის ჩატარებაზე, რეფერენდუმი შეეხებოდა კანაფის ლეგალიზაციას ამ ქვეყანაში, ამ ჩვენ გვინდოდა რომ საქართველოს მოსახლეობას ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების პარალელურად გაეცა კითხვაზე პასუხი, უჭერენ თუ არა ისინი მხარს, რომ კანაფი და კანაფის პროდუქტები ამ ქვეყანაში ისევე იყოს რეგულირებული, როგორც ეს არის თამბაქოს და სპირტიანი სასმელები. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ გითხრა უარი ამ შეკითხვის რეგისტრაციაზე თითიდან გამოწვეული მიზეზებით. მათ თქვეს, რომ მოსახლეობისთვის თურმე გაუგებარია, რას ნიშნავს სიტყვა ლეგალიზაცია, მოსახლეობისთვის გაუგებარია, რას ნიშნავს კანაფი და რა არის კანაფი, იმიტომ რომ კანონმდებლობით საქართველოს კანონმდებლობით ეს არ ყოფილა ზუსტად განმარტებული და მოსახლეობისთვის გაუგებარია, რას ნიშნავს ისეთივე ტიპის რეგულირება, როგორც ეს არის თამბაქოსა და ალკოჰოლური პროდუქტები. და ჩვენ მაშინ განაცხადეთ იმ დღეს, რომ ჩვენ ამ გადაწყვეტილებას გავასაჩივრებთ, ჩვენ დღეს შეგვაქვს ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში სარჩელი, ეს არის განზადებული სარჩელი, სადაც ვასაჩივრებთ ცენტრალური საარჩევნო კომისიის ამ გადაწყვეტილებას და ვეცდებით ყველანაირად, რომ საბოლოო ჯამში შემოდგომაზე ოქტომბერში, როდესაც ამ ქვეყანაში ჩატარდება თვითმმართველობის არჩევნები, ამის პარალელურად ჰქონდეს შანსი გასცეს კითხვას პასუხი უჭერენ თუ არა ისინი მხარს, რომ ამ ქვეყანაში კანაფის მოხმარების გამო ადამიანებს აღარ იჭერდნენ, ზოგადად კანაფი და კანაფის პროდუქტები ისევე იყოს რეგულირებული, როგორც ეს არის თამბაქო და ალკოჰოლური სასმელები. და მე მინდა უბრალოდ უთხრა ყველა იმ ადამიანს, რომელიც დღეს სასჯელს იხდის კანაფის მოხმარების გამო, ან კანაფთან დაკავშირებული ან სხვა ქმედების გამო, იმ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ ნასამართლეობა ამის გამო, ან აქვთ პირობითი და ზოგადად ცხოვრება აქვთ გამწარებული ამ ყველაფრის გამო, ადამიანებს, რომლებსაც ყოველ მეორე დღეს პოლიცია ქუჩაში იჭერს და მიყავთ და აშადინებენ და ღირსებას ულახავენ, ყველა ამ ადამიანს მინდა შევიდეთ ჩვენ ამ ბრძოლას აუცილებლად მივიღოთ ბოლომდე და ჩვენ მივახცევთ იმას, რომ ამ ქვეყანაში კანაფის და კანაფის პროდუქტების მოხმარების გამო ადამიანებს პოლიცია აღარ დაძლებდეს. ანუ ეს მიზანშია რომ იყო გარკვეულად მიზანი მართული, რომ ეს რეფერენდუმი არ ჩატარებულიყო. კი, ცხადია, იმიტომ რომ არგუმენტი, რომელიც ცენტრალურ საარჩევნო კომისიამ მოიყვანა, რომ თითქოს რაღაცა ტერმინები არის გაუგებარი მოსახლეობისთვის და ჩვენმა დავუსვით შეხვედრაზე კითხვა, რომ თქვენთვის არის თუ არა გაუგებარი და არც ერთმა მათგანმა ვერ აიწია ხელი და ვერ თქვა, რომ მისთვის არის კითხვა გაუგებარი, აუ ისინი თვლიან, რომ თითქოს მათთვის არის გასაგები, მაგრამ მოქალაქეები არიან სულელები და არ ესმით შინაარსი ამ ტექსტის. ის გავსი არგუმენტით შეგიძლიათ ნებისმიერი სარეფერენდუმო კითხვა უარყოფ და არ დაარეგისტრიროთ ნებისმიერ სიტყვაზე შეიძლება თქვას ცენტრალურ საარჩევნო კომისია, რომ ეს სიტყვა არ არის განმარტებული კანონში ზუსტად, ამიტომ მოსახლეობა ვერ გაიგებს, რაზე არის საუბარი. ან მაგალითად კითხვაში თუ იქნება ნახსენები სიტყვაზე მაგიდა, მათ შეიძლება თქვა, რომ გაუგებარია ეს რაშინავს, იმიტომ რომ მაგიდა შეიძლება იყოს სამფეხიანი, ან ოთხფეხიანი, ან ხუთფეხიანი, ან დასაშლელი, ან გაუშველი და ასე შემდეგ და ამიტომ ჩვენ ამას ვერ ჩავწერთ კითხვაში. მათ შორის შევთავაზეთ, მათო თვითონ დაეზუსტებინათ კითხვა, ფორმულირება, რომელიც მათი აზრით იქნებოდა გასაგები და ჩვენ თანახმოვარდნავთ ამ ფორმულირებაზე მოგვეწერა ხელი, მათ უარი განაცხადეს ამას და გითხეს, რომ თქვენ თვითონ დააზუსტეთ და ხელახლა შემოიდანეთ. რაც დაკავშირებულია სხვადასხვა ვადებთან და ცხადია, რომ ჩვენ ამას ვერ მოვასწრებთ. ამიტომ ჩვენ ვაპირებთ, რომ სასამართლოში გავაგზავნოთ ეს დავა და იმედი გვაქვს სასამართლოში ამას მოვიგებთ.